მონაწილეობას ჩემთვის ნამდვილად დიდი პატივია. ამიტომ მოგახსენოთ, რომ სულ 2 წელია ვმუშაობ სკოლაში და რა თქმა უნდა, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ამ კონფერენციაში მონაწილეობა. მადლობას მოახსენებ საქართველოს განათლების სამინისტროს, კონფერენციის ორგანიზატორებს და ახალი სკოლის მოდელის მთელ შემადგენლობას. რატომღაც არ გადადის უკაცრავად. რატომ აქვს ეს პრობლემა, არ ვიცი. ესე გადავდი. ახ, უკვე როგორც მოგახსენეთ, ჩემი მეგზური გახლავთ ქალბატონი ანა ჭავჭანიძე, რომელსაც კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაუხადო. კომპლექსური დავალება განვახორციელე მე-6 კლასში, დაწყებით საფეხურზე, კლასში ირიცხება 27 მოსწავლე. კომპლექსურ დავალებაზე იმუშავა ყველა მოსწავლემ და კლასში არ ირიცხება სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე. კომპლექსური დავალება იყო თემაზე თემატური ბლოკი რეალური და წარმოსახვითი სამყარო მუსიკაში, ხოლო თემა რეალობა და ჩვენი წარმოდგენები. საკითხი მუსიკით თხრობა ამბის მოყოლა, სამი ზნეცნება, როგორც მოგეხსენებათ, ერთი ცნება გვაქვს დაწყებით საფეხურზე, მელოდია ხმაბაძვით ინტონაციებით, დასაწყისი შუა ნაწილი, კულმინაცია, დასასრული და კომპოზიცია. მინდა მოგახსენოთ, რომ დიდი ხანი არ არის, რაც ამ კონკრეტულ კლასს ვასწავლი და მათთვის იყო ეს პირველი კომპლექსური დავალება. რაც რა თქმა უნდა იყო გარკვეულ სირთულეებთან დაკავშირებული. ფიქრობდი, რომ თემა იყო ძალიან წირი, მაგრამ წიგნში მოცემულმა და ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვის პროცესში შექმნილმა რესურსებმა ძალიან დიდი დახმარება გამიწვია. მოსწავლეებში კომპიუტერულმა თამაშებმა ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია. და აქეთ მასწავლეს რაღაცეები და ძალიან ბევრი კომპიუტერული თამაში, ასე ვთქვათ, გამაცნეს. ინფორმაცია მოვიძიეთ საყვარელ კომპიუტერულ თამაშებზე. შემდეგ ერთმანეთს გაუზიარეს ეს ინფორმაცია. გავეცანით მრავალი ჟანრის კომპიუტერულ თამაშს. შევეცადეთ განგვესხვავებინა ჟანრები ერთმანეთისგან. მოვისმინეთ კომპიუტერული თამაშებისთვის შექმნილი მუსიკა, რაც ჩემი აზრით და ბავშვების აზრითაც კიდევ ერთი საოცრება. ეს ცალკე დგას კიდევ კომპიუტერული თამაშებისთვის შექმნილი მუსიკა. და ბავშვებმა აღიარეს, რომ მუსიკის გარეშე კომპიუტერული თამაშები კარგავს თავის აქტუალურობას. განსაკუთრებით მოეწონათ ერთხმად რატომღაც პოსტაპოკალიპტური ჟანრის მუსიკა, სადაც ისმოდა ერთი ინსტრუმენტის ელექტროგიტარის სოლო. მოიძიეს ინფორმაცია ამ კომპოზიტორზე, რომელიც იყო ავტორი ამ მუსიკის და ეს გახლდათ არგენტინელი კომპოზიტორი გუსტავო სანტაოლალია. და ერთხმად აღიარეს, რომ ძალიან შესანიშნავი იყო ეს მუსიკა. და მოიძიეს კიდევ მისი სხვა კომპოზიციებიც. აგრეთვე აღნიშნეს მოსწავლეებმა, რომ მაგალითად ავტორ ბოლას ძალიან უხდება სტრაფი ტემპი, ფენტეს იდუმალი და ზღაპრული, ხოლო პოსტაპოკალიპტურს სევდიანი და დამფიქრებელი მელოდია. ამის შემდეგ უკვე გადავედით ხმის ეფექტების გაცნობაზე, იმიტომ რომ მუსიკა ცოტა სხვა რამეა, ხმის ეფექტი კი აბსოლუტურად განსხვავებული და ეს განსხვავება ბავშვებმა ძალიან კარგად დაინახეს. განვიხილეთ ბუნებრივი ბგერები, ელექტრონული ბგერები და მოსწავლეებს ძალიან გაუადვილდათ ეს ყველაფერი და არანაირი სიძნელე აქ არ შემოხვედრია. ეხლა რაც შეეხება კომპლექსურ დავალების პირობას. დავალების პირობა ასეთია: შექმნით მოცემული მუსიკალური მასალიდან კომპიუტერული თამაშის მსვლელობის ვიდეო კოლაჟის მუსიკალური გაფორმება. როდესაც ეს პირობა წაუკითხე ბავშვებმა, ერთ-ერთმა მოსწავლემ ასეთი რამ ითხრა, რაც ძალიან დამამახსოვრდა, რომ წარმოვიდგენთ, რომ ვართ ხმის ოპერატორები და მუსიკალურად ვაფორმებთ რაღაცა ვიდეო თამაშს, კომპიუტერულ თამაშს, რომელიც ძალიან სახალისოა ჩვენთვისო. აი ესეთი სამი ცხრილი უნდა შეესოთ ბავშვებს, მოსწავლეებს და ეს იყო კომპლექსური დავალების პროდუქტი. პროცესის აღწერა და ეტაპები. გავეცანით მრავალი ჟანრის კომპიუტერულ თამაშს, შევეცადეთ განგვესხვავებინა ჟანრები ერთმანეთისგან, მოვისმინეთ კომპიუტერული თამაშებისთვის შექმნილი მუსიკა, გადავედით ხმის ეფექტების გაცნობაზე და განვიხილეთ ბუნებრივი ბგერები, ელექტრონული ბგერები. ინსტრუქციის დანახვისას მოსწავლეების
რეაქცია იყო ცოტა ისეთი დამაბნეველი, აიმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვები დამაყარეს. მასწავლებელო, ეს როგორ, მაგრამ ეტაპობრივად ნაწილ ძალიან მარტივად აუხსენი რა როგორ უნდა გაეკეთებინათ. და მერე უკვე დაწყნარდნენ. საკვანძო კითხვები, რა თქმა უნდა, მოსწავლეს ეხმარება, რომ შეასრულოს კომპლექსური დავალება. ეხმარება თუ არა მუსიკა მოთამაშეს თამაშში მოცემული ამოცანის გადაწყვეტაში, როგორ ეხმარება მუსიკა თამაში წარმოდგენილი სამყაროს აღსაქმელად და აქვს თუ არა მუსიკას თამაში რაიმე განსაკუთრებული შინაარსობრივი დატვირთვა. რაც შეეხება მოსამზადებელ წინა აქტივობას. კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ დავითს ამ არაჩვეულებრივი აქტივობისთვის. ამის გარეშე ძალიან გამიჭირდებოდა ამ კომპლექსური დავალების შესრულება. ბავშვებს გაუჭირდებოდათ უფრო სწორედ და მეც ბავშვებთან ერთად. მოსამზადებელი წინა აქტივობა ნაბიჯ-ნაბიჯ იყო გათვლილი, რომ მივსულიყავით კომპლექსური დავალების პირობამდე. პირველ აქტივობაში წარმოდგენილი იყო 4 ჟანრის კომპიუტერული თამაში: ავტორბოლა, ფენტეზი, კოსმიური საგა და პოსტაპოკალიფტური და თვითეულ ჟანს შეუსაბამეთ საუნდტრეკი. მეორე ეტაპზე უკვე სკრინშოტები იყო მოცემული, სადაც წარმოდგენილი ფოტოსთვის უნდა შეერჩიათ მუსიკა. აი მესამე ეტაპი კი უკვე იყო ხმის ეფექტების გაცნობა. აქაც მოსმენის დროს იყო ცოტა ოდენი დაბნეულობა, იმიტომ რომ ზოგიერთი ხმის ეფექტი იყო საკმაოდ მოკლე და ამან ცოტა დაბნეულობა გამოიწვია მოსწავლეებში, მაგრამ დამამშვიდე ბავშვები და რამდენიმე მოსმენის შემდეგ მშვიდად შეძლეს დავალების შესრულება. და აი ესე ნაბიჯ-ნაბიჯ მივედით ნელ-ნელა კომპლექსურ დავალებამდე. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ინტერესით შეუდგნენ დავალებაზე მუშაობას და აღნიშნეს, არ მიწყენენ ალბათ სხვა საგრძნობის მასწავლებლები, რომ მუსიკის კომპლექსურმა დავალებამ ყველაზე მეტად დააინტერესა ისინი. შეფასების კრიტერიუმებიც, რა თქმა უნდა, ბავშვებს წარუდგინე, რადგანაც უნდა იცოდეს მოსწავლემ, რის მიხედვით ფასდება. მინდა წარმოგიდგინოთ პირველი მოსწავლის ნაშრომის. დღეს სულ წარმოგიდგენთ 3 მოსწავლის ნაშრომს. ამ მოსწავლემ, როგორც ხედავთ, ერთ ფურცელზე დაატია 3-ვე ცხრილი. პირველი ცხრილი არის უნარების და ქმედებებისთვის განკუთვნილი. მოსწავლემ არაჩვეულებრივად დაყო ერთმანეთისგან უნარები და ქმედებები და თავისებურად ჩამოაყალიბა და წაგიკითხავთ ახლა. გარემოს შექმნა, ცხენზე ჯირითი, სუპერ ხტომა, სირბილი, ახალი არტეფაქტის აღება, ბრძოლა მტერთან, ძალის მომატება და მშვილდის სროლა. და შესაბამის უნარებს და ქმედებებს მიუსადაგა ხმის ეფექტები არაჩვეულებრივად თავისი გემოვნებით, რაც რა თქმა უნდა პრეზენტაციის დროს ჩაურთე და მთელმა მოსწავლემ მოისმინეს. მეორე ცხრილს რაც შეეხება, ეს არის ქრონომეტრაჟის განსაზღვრა. მოსწავლეებს უნდა დაეყოთ 4 ნაწილად ვიდეოკოლაჟი და უნდა განესაზღვრათ, რომელი იქნებოდა დასაწყისი, შუა ნაწილი, კულმინაცია და დასასრული. რა თქმა უნდა, ქრონომეტრაჟი ცოტა უფრო ადრე გვაქვს ნასწავლი მეხუთე კლასში, ამიტომ ერთი 5 წუთით, ასე ვთქვათ, გამეორება დაგვჭირდა ამისი და არაჩვეულებრივად გაართვა ამ მოსწავლემ თავი, როგორც დანარჩენებმა მინდა აღნიშნო და დაყო კოლაჟი 4 ნაწილად. ხოლო რაც შეეხება მესამე ცხრილს, თქვენ ხედავთ საუნდტრეკის დასაწყის, განვითარებას, კულმინაციას და დასასრულს, სადაც თოლია ნიშნით მონიშნული აქვს მოსწავლეს, რომელი მუსიკალური ფრაგმენტი, ანუ საუნდტრეკი აირჩია ამა თუ იმ ნაწილისთვის. სულ მოცემული იყო 6 საუნდტრეკი და მოსწავლეებს შეძლოთ ამოერჩიათ იქედან 4. და ნახეთ საუნდტრეკის მახასიათებლები, ესე მოკლე-მოკლე დაუწერია. რბილი ტემბრი, მაღალი რეგისტრი, საშუალო ტემპი, ცოცხალი რიტმი, დახშული ტემბრი, დაბალი რეგისტრი, კრეშენდო ისმოდა, სწრაფი ტემპი და მდორე რიტმი. ბოლომდე აღარ ჩაგიკითხავთ, მოსწავლე პრეზენტაციის დროს აბსოლუტურად გააზრებულად საუბრობს. გააზრებული აქვს მახასიათებლების როლი მუსიკის შექმნაში ზოგადად და ამიტომაც მე ეს მოსწავლე ამ მოსწავლეს მივანიჭე უმაღლესი აბსტრაქტული შეფასება. და აი ესეთი განმავითარებელი შეფასება მივეცი. ყოჩახ, შენ გამოყავი ერთმანეთისგან უნარები და ქმედებები, მიუსადაგე შესაბამისი ხმის ეფექტები. კოლაჟის სტრუქტურა დაყავი ნაწილებად და განსაზღვრე ქრონომეტრაჟი. მუსიკალური თანხლება სწორად გაქვს შერჩეული კოლაჟისთვის. პრეზენტაციისას შენ ნათლად ახსენი თუ რატომ მიუსადაგე ესა თუ ის ხმის ეფექტი და მუსიკალური თანხლება კოლაჟს. ამიტომაც მიიღე უმაღლესი შეფასება. რაც შეეხება მეორე მოსწავლემ, ერთ ფურცელზე ვერ დატია,
სამივე ცხრილი და აქ ვხედავთ მხოლოდ ორ ცხრილს. უნარებს და ქმედებებს წაგიკითხავთ: ჯირითი, სირბილი, მშვილდის სროლა, ელექსირის აღება, რობოტის გამორთვა, აფეთქება, რობოტის ნაწილის განადგურება, ხტომა და კლდეზე ცოცვა და თავისი გემოვნებით შეურჩია, რა თქმა უნდა, ხმის ეფექტები. ვიდეო კოლაჟი არაჩვეულებრივად დაშალა, ესე იგი კოლაჟი 4 ნაწილად და თავისი გემოვნებით, ესე იგი შეარჩია დასაწყისი შუა ნაწილი, კულმინაცია და დასასრული. რაც შეეხება მესამე ცხრილს, ახლავე გადავა. აქ თუ დააკვირდებით, საუნდტრეკის განვითარებასთან არის ორი თოლიანი ნიშანი და მოსწავლემ პრეზენტაციის დროს ამიხსნა, რომ იმდენად მომეწონა ორი საუნდტრეკი, აღარ ვიცოდი რომელი ამერჩია მასწავლებელო, ამიტომ ორივე ჩავსვიო, იმიტომ რომ ორივე დაძაბული საშიში, იდუმალი მელოდია აქვს, მოხიბგერები ისმო და უხეში და არაკეთილხმოვანი და ეს მუსიკა საშიშ და მოულოდნელ ემოციას იწვევდა ჩემშიო. ამიტომაც ძალიან მომეწონა მისი ეს გადაწყვეტილება საუნდტრეკის მახასიათებლებზე საუბრობ. არაჩვეულებრივად გააზრებული აქვს მუსიკალური ტერმინები, ამიტომ ამ მოსწავლესაც მე მივანიჭე აბსტრაქტული დონე, იმიტომ რომ ეს იყო ბავშვებისთვის პირველი კომპლექსური და ვიყავი ძალიან მათ მხარეს, მთლიანად ბავშვის მხარეს ვიყავი და არ ვიყავი ძალიან კრიტიკული და ჩასაფრებული, რა თქმა უნდა, და ყოველთვისაც ასე იქნება. შემდეგი აღარ განმეორდები შეფასების ხრივ და წარმოგიდგენთ მესამე მოსწავლის ნაშრომს. მესამე მოსწავლემ ესე დაყო უნარები და ქმედებები: ბრძოლა, ჯირითობა, სროლა იარაღით, სიარული, ხტომა, სუპერმოქნევა, მშვილდის სროლა, იარაღის აწყობა და ალპინისტობა. რაც შეეხება მეორე ცხრილში, ქრონომეტრაში თუ დააკვირდებით პირველ გრაფაში 1 წუთი და 22 წამი უწერია და მითხრა მასწავლებელო, ეს მექანიკურად შემეშალა, 1 წუთი და 0 წუთი და 00 წამი უნდა იყოსო და აღარ დავჯღაბნევ, რომ არ მინდოდა რომ გამეფუჭებინა ნაშრომი. ამიტომაც ამ პატარა შეცდომას, ასე ვთქვათ, ყურადღება არ მივაქციე. მესამე ცხრილს რაც შეეხება, არაჩვეულებრივად აქვს საუნდტრეკისთვის შერჩეული მუსიკა, თუმცა მუსიკის მახასიათებლები არ აქვს ჩასმული ცხრილში, მაგრამ პრეზენტაციის დროს ნათლად და გასაგებად საუბრობს და ხვდები, რომ მოსწავლემ აბსოლუტურად გაიგო მუსიკის მახასიათებლების როლი ამ შემთხვევაში. ამ მოსწავლეს მე მივანიჭე მიმართებითი დონე და მივეცი ესეთი განმავითარებელი შეფასება: შენ ძალიან კარგად შეასრულე დავალება, კარგად გაიაზრე მუსიკალური ცნების და მასთან დაკავშირებული მკვიდრი წარმოდგენების მნიშვნელობა, თუმცა ვისურვებდი, რომ მეტად ჩანდეს ამა თუ იმ საკითხში განზოგადებული მსჯელობის უნარი. შეეცადე შენი მსჯელობისას იყო უფრო არგუმენტირებული. ყოჩა, შენ საკითხსა და გამომსახველობით ხერხებს შორის დაინახე მიმართება. არაჩვეულებრივად მიუსადაგე კოლაჟში წარმოდგენილ ქმედებებს ხმის ეფექტები, დაყავი კოლაჟი ნაწილება და განსაზღვრე ქრონომეტრაჟი, მიუსადაგე მუსიკალური თანხლება. ამიტომაც მიიღე ძალიან კარგი შეფასება. ეხა რაც შეეხება კლასის ზოგად მდგომარეობას, ძალიან ბევრი მოსწავლე, თითქმის 10 მოსწავლე გავიდა, უბრალოდ 10 მოსწავლე გავიდა აბსტრაქტულ დონეზე, დაახლოებით 8 მოსწავლე გავიდა მიმართებით დონეზე, ხოლო დანარჩენი უკვე მულტისტრუქტურულზე. ძალიან აქტიურად იმუშავეს, აი ძალიან ცელქუნია ბავშვებიც კი, რომელთაც უჭირთ ხოლმე ცოტა კონცენტრირება გაკვეთილზე, ძალიან დიდი სიხალისით იმუშავეს ამ კომპლექსურ დავალებაზე. რაც შეეხება სწავლების პრინციპებს და სხვადასხვა უნარებს, კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა მოსწავლეებს განუვითარა შემოქმედებითი უნარები, თავისუფლად აზროვნება, ორგანიზებულობა, ყურადღების გამახვილება დეტალებზე, კრიტიკულად აზროვნების უნარი, დაკვირვება, კანონზომიერებების აღმოჩენა და დასკვნების გაკეთება. მოხდა ცოდნის კონსტრუირება, ახალი ცოდნის დაშენება წინარე ცოდნაზე. დავალებაზე მუშაობამ ბავშვებს შემატა თავდაჯერებულობა. ბავშვებმა მოახდინეს ცოდნის ტრანსფერი. შემდეგი კომპლექსური დავალება იყო თემაზე: ადამიანის პორტრეტი მუსიკაში. და აი ამ შემთხვევაში აქ უკვე იყო ნაკლები დაგნეულობა, ნაკლები კითხვები და მოსწავლეებმა შექმნეს ძალიან კარგი პროდუქტი. ვფიქრობ, მომავალ სასწავლო წელს დიდი სიხალისით შეუდგებით კომპლექსურ დავალებებზე მუშაობას და ეხლანდელ მეხუთე კლასს მე უკვე ვუთხარი, რომ წინ გველოდება საოცარი კომპლექსური დავალება, რომელთან ერთად ბავშვებთან ერთად მეც ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე. მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა.